თუმცა უშვილობა დიდ განსაცდელად ითვლება, თვლიან თვითონ ოჯახები, ისე შვილი არ აქვს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეხლა ხო გესმით, შვილიერება ალამაზებს. შვილიერება რაღა არის მაშინ? თუ ეს არ ყოფილა მიზანი. შვილიერება ეს არის არა მიზანი, არამედ შედეგი ცოლქმრული ურთიერთობის. შვილი, რომელიც ესე ალამაზებს, ეს საყვარელი არსება, რომელიც ესე ალამაზებს ოჯახს, შედეგი არის მათი ცოლქმრობის და არა მიზანი. რა თქმა უნდა, რაც მეტი შვილი ეყოლება ადამიანს, შესაბამისად ვთვლით, რომ სულიერად აღზარდონ ქრისტიანულად და არა ისე უბრალოდ გააჩინონ და ბედის ანაბარა დაყარონ, ხო, არამედ იმისათვის, რომ გააჩინონ იმისათვის, რომ უფალს აღუზარდონ, გააცნობიერონ, რომ ეს მათი შვილი კია, მაგრამ მათი საყვარელი ბავშვის შექმნაში მათ გარდა მესამე მონაწილეობს, ეს მესამე ღმერთია. ცოლქმრობის ერთობით, როდესაც ემბრიონი ფეთქვას იწყებს, უკვე ადამიანია, ხო? ერთი უჯრედია, მაგრამ ის ადამიანია, იმიტომ რომ მასში გენეტიკურად ყველთელი სრული ადამიანი დევს, რომელიც უბრალოდ ზომითაა პატარა და ნელ-ნელა გაიზრდება, მაგრამ ამ ემბრიონს უკვდავი სული აქვს, უკვდავ სულს ღმერთი აძლევს, სამი მონაწილეობს, დედა, მამა და ღმერთი. ანუ და რადგან სული აღემატება ხორცს, ესე იგი გამოდის, რომ უპირველესად ის ღმერთის შვილია და არა მშობლების. ჩანასახის პირველივე დღიდანვე როცა ჩაისახება. დიახ, ესე იგი შვილი არის შედეგი. მიზეზი რა არის? ცოლქმრული ერთობისა და ოჯახის შექმნისა. მიზეზს პავლე მოციქული ასახელებს. იმისათვის რომ ადამიანი ცოდვაში არ ჩავარდეს, მრუშობის ცოდვა იგულისხმება. ყველა კაცო თავის ცოლი ყავდესო, პავლე მოციქული ამბობს. აქ რამე ცოდვასთან თანაზიარი კი არა გვაქვს. უფალი ჯერ უფლის კურთხევით არის, ხო, ცოლქმრობა და მე პირდაპირ ქრისტე ქორწილში მივიდა და მათთან ერთად დაждდა და მათთან ერთად იხარებდა. პირველი სასწაულიც იქ. ხო, ანუ ქრისტე ქორწილში როგორ ფიქრობთ, ეხლა იქ მოწყენილი იქნებოდა თუ ტიროდა? უფალი მივიდა, ის რომ მოწყენილი და ტირილი ყოფილიყო, მისი მხრიდან პატივისცემა ოჯახისადმი ხო არ იქნებოდა? მას უხაროდა ოჯახის ბედნიერების, ახალ დაქორწინებულებთან ერთად ხარობდა, როცა ღვინო შემოაკლდათ, წყალი ღვინოდ გადაუქცია, რომ ესე იგი ეს სიხარული გაგრძელებულიყო, ხო? ანუ დედის სურვილი კი შეასრულა, მაგრამ თვითონ სურვილი რომ არ ქონოდა, ხომ არ გააკეთებდა ამას. ანუ ის რომ თქვათ ადამიანმა ცოდვა არ ჩაიდინოს, ამისათვის მას თავის ცოლი ყავდეს და პირიქით, ხო, ცოლს ქმარი ყავდეს, ამაში ცოდვა კი არ არის. უბრალოდ ეს არის მიზეზი ოჯახის შექმნისა. ეს არის ადამიანის ბუნებიდან გამომდინარე. მამაკაცს აქვს ბუნება ისეთი, რომ საწინააღმდეგო სქესაკენ ისწრაფის და პირიქით. ბუნებიდან გამომდინარე გარკვეული ქმედება თავისთავად ცოდვა არ არის. პირიქით, ბუნების წინააღმდეგ სვლა ჩვენ ვიცოდეთ, ადამიანს ამის უნარი არ აქვს ბუნების წინააღმდეგ იაროს. ეს კომუნისტებს ჰქონდათ ხოლმე ბუნების, ჩვენ დავამარცხებთ შევებრძოლებები და დავამარცხებთ ბუნებას ამბობდნენ და მდინარეებს ატრიალებდნენ და სადაც ტბა და ზღვა არ იყო, ტბას და ზღვას აკეთებდნენ, დღეს იმიტომ გვექცევა თავზე 1000 მეწყერები და უბედურებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღესაც არის მცდელობა, რომ ეს გენეტიკაში როგორც ცუდად ერევიან, რომ ეს არის ბუნების წინააღმდეგ სვლა. ბუნების წინააღმდეგ სვლა არის ცოდვა. ბუნებასთან თანხვედრი ცხოვრება ცოდვა თავისთავად არ არის. რა თქმა უნდა, გაუკუღმართებული გამოყენება ჩემი ბუნებრივი თვისებებისა თავისთავად ცხადია ცოდვა, არა მარტო ცოლქმრულ ერთობაში, არამედ ანუ მამაკაცსა და ქალის ერთობაში ზოგადად ვთქვათ, არამედ ჭამაში თუ ადამიანი არაბუნებრივად ჭამს, არაბუნებრივად სვავს, არაბუნებრივად ტირის და არაბუნებრივად იცინის, არაბუნებრივად ძინავს, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ადამიანს ცოდვაში აგდებს, იმიტომ რომ ის იზიანებს საკუთარ თავს და სულსაც თავისთავად ცხადია. მაგრამ თავისთავად ადამიანი ბუნების თანხვედრად რო ცხოვრობს და ღვთის კურთხევით ამ ბუნებრივ მონაცემების იყენებს, შეიძლება ასე ითქვას, ხო? ეს თავისთავად ცოდვა არ არის, ამიტომ ცოლქმრული ერთობა ღვთისაგან კურთხეული. მაგრამ ეს არის მიზეზი, შვილების შედეგი, ხოლო მიზანის დიადი, რაც ჩვენ თქვით, ეს არასოდეს არ უნდა დაგვევიწყდეს. დიახ, აი ხომ არის კიდევ ქალწულება საცნობა ღვთის წინაშე, რომელიც ქორწინებაზე უფრო მაღლა დგას, თუ არ ვცდები? კი, არის. მაგრამ ეხლა აქ როგორ არის, ნახეთ? ქალწულება, ანუ მონოზნობა, რასაც ქვია, ხო, რომელიც მონოზნობაში ვლინდება ყველაზე მეტად. გახსოვთ იგავი ტალანტების შესახებ. ზოგს 2 მიეცა საწყისი. ზოგს 1 და ზოგს 5 მიეცა. ხო სწორია? ვისაც 2 მიეცა,
ან ვისაც ერთი მიეცა. იმაში დამნაშავე არ არის, რომ მას ერთი ან ორი მიეცა და არ მიეცა ხუთი. მაგრამ არ მიეცა ხუთი. ხა წარმოედგინეთ ადამიანი, რომელიც მიიღებდა ერთ ტალანტს, ან ორს და მოინდომებდა დამატებით კიდე ხუთი ტალანტი შეეძინა, როგორც ხუთის პატრონმა გააკეთა. ანუ იმაზე მეტ ტვირთს აიღებდა საკუთარ თავზე, რისი ტვირთვაც მას შეეძლო, მას არ მიუცია ღმერთს ამის ნიჭი. გესმით? ამიტომ, როცა ვსაუბრობთ მონოზნობაზე, ანუ ქალწულების აღთქმა, რაშიც ქალწულების აღთქმის აი ამ გაეკლესიურებულ ლამაზ ფორმაზე, ხო? უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არის მხოლოდ მათთვის, ვისაც ამის ნიჭი მიეცა ღვთისაგან. ამიტომაც არის, რომ თუ ადამიანი და ამის მაგალითები სამწუხარო ძალიან ბევრია, თუ ადამიანი აი ამ ტვირთს იღებს ისე, რომ მას ამის ნიჭი არ აქვს, და რატომ იღებს? ან ხიბლის მდგომარეობიდან, ან სიამაყიდან და ამპარტავნებიდან, ეს ძალიან ხშირად ტრაგიკულად სრულდება. და ჩვენ უამრავი ამის მაგალითი ვიცით. როცა ადამიანი ხდება მონოზონი ისე, რომ მას ამის ნიჭი არ აქვს, ის ან სამწუხაროდ გარყვნილების ცოდვაში შეიძლება ჩავარდეს. ან ხიბლის მდგომარეობაში. ხიბლის რატო? იმიტომ რომ სულიერი ცხოვრების შესაბამისი, აი ამგვარი სულიერი ცხოვრების შესაბამისი ნიჭი არ აქვს. არ აქვს. და ამის კომპენსაცია რაღაც სხვა რამით უნდა გააკეთოს. ან გარყვნილებაში ვარდება, ან მემთხვეველობაში შეიძლება ჩავარდეს, ან მოეკიდოს რაღაც საზოგადოებრივ დიდ საქმიანობებს და იმაში დახარჯოს თავისი ენერგია, ან არასწორი ლოცვა და არასწორი სულიერი ცხოვრება დაიწყოს და თვითონ შეიქმნას ის სამყარო სინამდვილეში, რომელიც ღმერთთან არ აკავშირებს და ამით სული დაიღუპოს და ამ პარტავნებაში ჩავარდეს და სული დაიღუპოს. 1000 სიმახინჯეები შეიძლება გამოვლინდეს. და რას თავარია, ყველა ამ სიმახინჯის შედეგად ის ვერ მოიპოვებს სიყვარულს. და უსიყვარულო ადამიანი კიდევ ვერ ცხონდება. წეგა საზოგადოებრივი საქმიანობა ვახსენე. შესაძლოა ეს ძალიან კარგად ჩანს კათოლიკურ სამყაროში. ჩვენ ვიცით, კათოლიკურ სამყაროში არაუბრალოდ მონოზნობა არსებობს, არამედ არსებობს სხვადასხვა დაჯგუფებები, ორდენებს შეუწოდებენ, თქვათ, სადაც თითოეულ ორდენს თავისი რაღაც მისია აქვს, ზოგს საქველმოქმედო, ზოგს სამკურნალო, ზოგს 1000 მისიონ არ აქვს მაგას მნიშვნელობა პრინციპში, მაგრამ თავარი ერთი რამ არის, რომ თითოეული ეს დაჯგუფება ამ მონოზნობისა გარკვეული მისიით არის ამ სოფლის მიმართ. ანუ ამ სოფლიური რაღაც გარკვეული მისია აქვს, რომელიც შეიძლება ქონდეს ნებისმიერ საზოგადოებას, ნებისმიერ ორგანიზაციას და არა მონოზნობს. და რატომ ხდება ეს? იმიტომ ხდება, რომ მათ არიან რა მადლს მოწყვეტილი, ეგ ერთი მხარეა, ხო? ვერ ახერხებენ ვერ მონოზნობის სრულ რეალიზებას ისე, როგორც ის უნდა მოხდეს. და რაში უნდა ვლინდებოდეს ვერ მონოზნობა, რაში უნდა ახდენდეს იგი საკუთარ თავის რეალიზებას? რისთვის არის ეს ქალწულება, უპოვარება, მორჩილება, რისთვის? არა იმისათვის, რომ მას საზოგადოებრივი საქმიანობა წარმართოს. ეს მეასეხარისხოვანია. ეს საერთოდ არ არის ვერ მონოზნობის საქმე. ვერ მონოზნობის უმთავრესი საქმე არის ისწავლონ ლოცვა და ამ ლოცვით ღვთის მადლი და სულიწმინდის მადლი მოიხვეჭონ თავის გულში და სხვა ადამიანებისათვის, სხვა ქრისტიანებისათვის, რომლებსაც ამგვარი ნიჭი და მადლი არ მისცემიათ, მათ სხვა ადამიანებისათვის იყვნენ მასწავლებელნი. თუ როგორ შეიძლება ადამიანს ჰქონდეს ურთიერთობა ღმერთთან, როგორ შეიძლება ილოცო და როგორ შეიძლება გული გაუხსნა უფალს. და მე თქვათ იგივე მღვდელს, რომელსაც მეუღლე ყავს, შვილები თბილისში ვცხოვრობ, როცა გამიჭირდება სულიერად, მე უნდა შემეძლოს მისვლა და მათგან ლოცვა ვისწავლო, სული სიმშვიდის მოპოვება ვისწავლო, სიმდაბლე ვისწავლო, განსასწრებლების ღირსეულად გადატანა ვისწავლო, ანუ ის სულიერი სკოლა უნდა იყოს. რაც შეეხება საზოგადოებრივ მოღვაწეობას სხვადასხვა ფორმით, ხო? ამისათვის მოწოდებული არის სამრევლოები. თუ სამრევლო აწყობილად იმსახურებს ღვთის წინაშე, სამრევლო შეძლებს ეს საზოგადოებრივი მოღვაწეობა გაქციოს. წარმოედგინეთ, როდესაც ადამიანი მოწოდებულია მონოზნობისათვის, როცა მას ეს ნიჭი აქვს და იგი ახერხებს ისწავლოს ლოცვა და ამისათვის არის მოწოდებული, მაშინ ჩვენ დავინახავთ საოცარ რაღაცას. მართალია ის არ ცხოვრობს ოჯახში, მაგრამ მას ისეთივე სიყვარული შეუძლია, როგორც ოჯახის მქონე თქვათ ადამიანს. ადამიანი ოჯახში სიყვარულს სწავლობს. აი ქმარს მოყავს ცოლი, მერე შვილები უჩნდება. წარმოედგინეთ, ქმარი ან ცოლი, ან მამა, ან დედა, რომელიც ცხოვრობს საკუთარი თავისათვის,
რომელიც ცხოვრობს მხოლოდ და მხოლოდ იმისათვის, რომ თავისი უფლებები გაატაროს ოჯახში. ესეთი ოჯახი თუ ორივე მხრიდან ამგვარად არის დაინგრევა თავისთავად ცხადია. უპირველეს ყოვლისა მათ აქვთ ვალდებულებები მეუღლის წინაშე, ქმარს სოლის და სოლს ქმარის წინაშე. პავლე მოციქული ამაზეც უსვამს ხავს. ქმარს არ აქვს უფლება თავის ხორცზე, არამედ ცოლს და ცოლს არ აქვს უფლება თავის ხორცზე, არამედ ქმარს. ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ ჩემი პირადი ცხოვრება, ჩემი ამქვეყნიური ცხოვრება მთლიანად ეკუთვნის ჩემ ცოლს, ხოლო ჩემი ცოლის ამქვეყნიური ცხოვრება მთლიანად ეკუთვნის ქმარს. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვსწავლობთ ეგოიზმის დადგუნვას. მე არ ვცხოვრობ ჩემთვის, არამედ მეუღლისთვის. მეუღლე არ ცხოვრობს საკუთარი თავისათვის, არამედ ჩემთვის. შემდეგ შვილები გვყავს, ჩვენ ვცხოვრობთ შვილებისთვის, შვილებს ვასწავლით იცხოვრონ ერთმანეთისათვის და მშობლებისათვის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვებრძვით ჩვენში ჩაბუდებულ დაცემული ბუნებიდან გამომდინარე, ჩაბუდებულ მთავარ ბოროტებას, ეგოიზმს, საკუთარი თავისთვის ცხოვრებას, რომლისაგანაც აღმოცენდება სიამაყე, რომელიც არის დამღუპელი. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვსწავლობთ სიყვარულს, სადაც არის ხო გესმის, სადაც არის ეგოიზმი, სადაც არის საკუთარი თავისათვის ცხოვრება, სადაც არის სიამაყე და ამპარტავნება, იქ სიყვარულს რა უნდა? იქ სიყვარულს